Eastern Promotions და TBC სტატუსი წარმოგიდგენთ რიგით მესამე ფესტივალს ჯაზი და ღვინო. ფესტივალი 19 ოქტომბერს წინანდლის მამულში ჩატარდება. მსმენელის წინაშე წარსდგებიან მსოფლიოში აღიარებული მუსიკოსები. იტალიური ბენდი Sugar Pie & Cake, ოზნოის ტრიო ლეგენდარულ Dennis Chamberson და Jimmy Hessington. ბრიტანული ჯგუფი MF Robots. სპონსორები: კომპანია Visa და iGroup. ბილეთები შეიძლება ticket.co.uk.